ეს ერთი წუთი მე მინდა ვისაუბრო განსხვავებული აზრის მიუღებლობის პრობლემაზე. ზოგადად ეს პრობლემა ძალიან ხშირია ხოლმე, ხშირად ვაწყდები ამ პრობლემას, მაგრამ განსაკუთრებით აქტუალური ბოლო დროს განვითარებული სტუდენტური პროტესტის დროს მოიკვეთა ძალიან. როდესაც სტუდენტები რაღაც განსხვავებული აზროვნების გამო პიროვნულ და პირისპირებამდეც კი მივიდნენ. ახალგაზრდებს ძალიან გვიყვარს საერთოდ ლამაზი ფრაზებით საუბარი, მაგრამ ამ ფრაზების უკან მდგარი მნიშვნელობის გადმოტანა რეალურ ცხოვრებაში ძალიან გვიძნელდება ხოლმე. ერთ-ერთი ესეთი ფრაზა, რომელიც ჩემი საყვარელი გამონათქვამიც არის, ვოლტერს ეკუთვნის, რომლის მიხედვითაც მე მძაქს, რასაც ამბობ, მაგრამ საფლავის კარამდე დავიცავ შენ უფლებას, რომ თქვა შენი სათქმელი. მე არ ვიცი მოწოდება რამდენად გამომივა ჩემი პოზიციიდან თუ ჩემი მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ მე მინდა ყველას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს მოუწოდო, რომ ნუ გავცდებით არგუმენტირებულ ჩარჩოებს, ნუ გადავალთ დაპირისპირების დონეზე და ნუ დავკარგოთ მოსმენის უნარს, რადგან დემოკრატია სხვა არაფერი არაა, თუ არა განსხვავებული შეხედულებების პატივისცემა. გარდა ამისა, გავითვალისწინოთ, რომ განსხვავებული შეხედულებების მიღება არ ნიშნავს საკუთარი პოზიციის დათმობას და საკუთარი შეხედულებებზე უარის თქმას.